პენალტი შეხვედრის მეოთხე წუთზევე გიზო მამაგეიშვილთან უხეშის თამაშის გამო ხელი კრა და მე მგონი ეს ჩანდა, რადგანაც არ ვიცი ხა გამეორებაზე გამოჩნდება, მაგრამ კამლაძემ როგორ ჩანს ხელი უბიძგა ამ შემთხვევაში მამაგეიშვილს და სწორედ ამის გამო ინიშნება 11 მეტრიანი იური ტაბატაძე, ლაშა გურგენიძე მის წინააღმდეგ ვნახოთ გამორბენი დარტყმა და 1-0 ანგარიში გახსნილია შეხვედრის მეხუთე წუთზე იბერიამ გაიტანა და ეს არის მეხუთე გოლი იური ტაბატაძეს და კიდევ ერთხელ წინა შეხვედრაშიც როდესაც მან დუბლი შეასრულა მაშინაც თქვი და იგივეს ვიტყვი ეხლაც რომ ამ ამპლუის ფეხბურთელისთვის საკმაოდ შედეგიანად თამაშობს იური ტაბატაძე დაარტყა და მეკარემ აიღო დამატებაზე, შემდეგ უკვე მცველები გადაეღობნენ, თუმცა იქ დამატებაზე უკვე თამაშგარე ყოფილა, მაგრამ ეს პირველი დარტყმა თქვი კიდევ, სადგანაც ჯინჯოლავა ისე ემზადებოდა და მისი თამაშიდან გამომდინარე ვფიქრობდი რომ დაარტყავდა და არც შემწდარვართ კი, აქ თამაშგარი არის, ამაზე თუ ყურადღებას ვამახვილოთ. ტაბატაძეს დარჩა საბოლოოდ ბურთი, მარცხენა ფრთაზე არის გარკვეული სივრცე, სილაგაძემ მიიღო ბურთი. ვნახოთ, აი სწორედ ისევ ჯინჯოლავა ეხმარება, სილაგაძემ დაარტყა და ისევ მეკარე. მარჯვენა ფრთაზე გაკეთებული პასი ჩაწოდება საჯარიმოში დარტყმა და 1-1 წუთზე პაპავა ხდება გატანილი გოლის ავტორი. აი რასაც ვამბობდი, მეტი სითამამე და მეტი სითამამის შედეგად საკმაოდ კარგი შეტევა გამოვიდა. აი ეს წინა შეტევის გამოძახილი იყო შეიძლება ის პრესინგი, რომელიც კარგად გააკეთეს და ბურთი კარგად ვერ ამოიტანეს იბერიას ფეხბურთელებმა. სილაგაძე შორეული დარტყმა და მეკარე თამაშობს კარგად ამ ეპიზოდში. აი პირველი პასუხი გაშვებულ გოლზე იბერიასი კარგი იყო. აქ სილაგაძის მოქმედება დაარტყა კიდევაც და მეკარემ ითამაშა მისგან მარცხენა კუთხეში მიდიოდა ბურთი და ნახტომში მოახერხა მოგერება. დარტყმა და ანგარიში მაინც შეიცვალა. მე მგონი გელაშვილია გატანილი გოლის ავტორი 99 წუთზე იბერიას ფეხბურთელებმა შეძლეს გოლის გატანა განმეორებით ვნახავთ და კიდევ უფრო დეტალურად გეტყვით ამ ყველაფრის შესახებ თქვენც უკეთესად დაინახავთ რა თქმა უნდა გელაშვილი გატანილი გოლის ავტორი ასე ჩანს ყოველ შემთხვევაში